2007 წლის 13 მაისს დაინიშნა არჩევნები. მოხდა ესე, რომ 19-16 ხმით გავიმარჯვე ეს არჩევნები. აღმასკომის სხდომა უნდა ჩავატარო და მოდის აღარ მახსოვს უბრალოდ ისეთი აჟიოტაჟი და ისეთი ეიფორია იყო, არ მახსოვს. მოდის ადამიანი და მეუბნება, რომ ჩემი მომხრე ყველა მიცის, რომ ეხლა დათო იყო კირკიტაძე, რომელიც ბავშვობიდან როგორც ჩემს რუსია, მაგრამ ფეხბურთიდან მეგობრობდა. დამხვდა და მეუბნება, რომ მიშამ დამირეკანს სააკაშვილმა და სასწრაფოდ უნდა შეთან დაკავშირებაო და დაგვახურა, გადაგვიარა, გადმოგვიარა, ნუ არ ვიცი ხარ რა ენაზე აქ ნამდვილად ვერ გავაჟღერებ. ძალიან შეურაცხყოფილი იყო დათო კირკიტაძე და შენთან უნდა გასაუბრებაო და ლაპარაკი აუცილებლად. და რეკავს ტელეფონი და გისმენთ ბატონო პრეზიდენტო, დათო ელაპარაკება. ახავარ მე გიორგისთან და ეხლავე დაგალაპარაკებთო. ლაუდსპიკერი ჩართო, ანუ ხმოვან იმაზე ტელეფონი გადაიყვანა საშუალებაზე რომ მოგვესმინა ყველას და გისმენთო და ნემსა ესე ციტირებ, ნემსა ძალიან გთხოვ სასწრაფოდ გამოაცხადე ახალი ყრილობა, ორი სათხოვარი მაქვს, ერთი ესო და მეორეს გთხოვ რომ 3 საათიან კურიერს რომ მოუსწრო და უკვე მოხდეს მიშენი ანონსი, ანუ თქვენი ამ განცხადების გაშვება. იმიტომ რომ ბოდიშვიხდი ესე იგი შიდა პოლიტიკური დაპირისპირება მაქვს და დამენგრევაო თავზეო ყველაფერიო და თუ რამე გინდა ქვეყნისთვის სასიკეთო ფეხბურთითო, ანუ ეს რაც გთხოვე ის გააკეთეო, თუ არა დაინგრევ, თუ არა და ფეხბურთით უნდა დაიწყებ ქვეყნის გრევასო. ეხლა ისეთ დილემის წინაშე დავდექი, რომ ეხლა ქვეყნის წინაშე არა ფაქტურად ქვეყანა და მე ვარ ჩვენ, ეს არის და მე სხვა გადაწყვეტილების მიღების საშუალება არც ამიტოა და მეუთხარი არ არის პრობლემა მეთქი, რაც ქვეყანას და მის კეთილდღეობას შეეხება, მე მზათა ვარ ყველანაირად ვემსახურო ჩემ ქვეყანას მეთქი და არ იქნება პრობლემა მეთქი და მე გამიმეორა ძალიან გთხოვ რომ მე 3 საათიან კურიერს მოუსწრო. ეხლა გავიდე გამოცხადებული, მოგებული, ძალიან უხერხული სიტუაცია ჩამოვარ და უნდა საიდან გავიდე, როგორ გავფრინდე, პროის ხო არა ვარ, კარლსონი აფრინდე და გადახვიდე ისე რომ ესე იგი სხვა პრესა იყო და სხვა ჟურნალისტები ბუნებრივი იყო რომ ესე იქნებოდა. ნუ რაღაცა გზა მაჩვენეს რომ რაღაც ახანძრო რაღაცა ისეთი ჩასასვლელი კიბე იყო, იმით ჩავედით, სადღაც გავუწვერით, მე რაღაცა მანქანა დამახვედრეს და ლოკომოტივის სტადიონზე გავიპარეთ, ესე გამოვიდა და იქ გავაკეთებო ეს განცხადება. იმის მერე, ნუ ძალიან ისეთ უხერხულ მდგომარეობაში ვიყავი, რომ თვითონ მე უხერხულობდა ჟურნალისტებთან შეხვედრა ჯერ, იმიტომ რომ როგორ გავაჟღერო, რა გავაჟღერო, იქ შიდა დაპირისპირება აქვს, რაღაცა აქვს, ამის გამო გადადექი, რაღაცა ცოტა ისეთი ის იყო უხერხული სიტუაცია, ამიტომ ერთი კვირით ფაქტიურად ვიყავი იზოლირებულად ისე რომ სახლში ჩაკეტილი რომ თუმცა ძალიან ისეთი დიდი დარტყმა მივიღე, იმიტომ რომ ერთი ჩემი ყველაზე დიდი რაც არის და ჩემი ცხოვრება მივეცი ფეხბურთს იმ სფეროში არ მომეცა საშუალება.